მათ მიერ აბსოლუტურად იგნორირებულია აქ არსებული ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლები. უფრო მეტიც, ისინი სომხური არქიტექტურის ნიმუშებადაა გამოცხადებული. ტაო, სომხური წყაროების მიხედვით ტაიქი გახლავთ. სომხურ ისტორიოგრაფიაში მიჩნეულია, რომ ეს არის სომხური ტერიტორია, ისტორიული სომხეთის ნაწილი, სადაც ცხოვრობდა ორენოვანი მოსახლეობა, ქართველები და სომხები ცხოვრობდნენ. ქართული ისტორიოგრაფიის მიხედვით ეს იყო საქართველოს ტერიტორია, სადაც ორენოვანი მოსახლეობა ცხოვრობდა. სომხური მოსახლეობა ტაოში იმდენად გაქართველდა, რომ მოგვიანებით მათთვის სპეციალურად სომხურიდან ქართულად ითარგმნებოდა ძეგლები. 2003 წელს არქიეპისკოპოსმა მესროპ აშჯიანმა მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე გამოსცა დიდი სამენოვანი კრებული იერგილი, ანუ ქართულად სამშობლო, სადაც ოშკის, პარხლის, დოლისყანის, იშხნის და ხახულის ეკლესიების ფოტოები შეიტანა და მათი ისტორიული სახელებიც სომხურად გადმოთარგმნა. აშჯიანზე შორს წავიდა აკადემიკოსი სურენ აევაზიანი, რომელსაც ქართველები საერთოდ კავკასიაში სტუმრად მოსული ხალხი ჰგონია. В 524 году до нашей эры Тигран I Великий Хайказуни, не путать его с Тиграном Великим II, это был Аршакуни, Хайказуни. Вот 524 год до нашей эры. Вот он из Испании переселил часть тиберов и поселил их в Армению. И греки четко указывают, где эта территория. Это территория Гурии. Ланчхуты есть, вы знаете. Вот там примерно 150 километров в ширину и 50 километров, значит, в длину. Вот эта вот территория и называется Иберией, и называется Кавказская Иберия. То есть это часть истории великого грузинского народа, и здесь они четко определяются, понимаете? То, что грузинский элемент оказался очень жизнеспособным, очень энергичным, и то, что он распространил потом свое влияние на всю Грузию, это уже исторический момент, понимаете? Ну, они пришли оттуда, были, так сказать, очень активным народом, высокую культуру создали, остались здесь. აკადემიკოსი უკვე დიდი ხანია ვეფხისტყაოსანზე და მისი ავტორის ეროვნულ წარმოშობაზეც დაობს. Вагреновор на армянском языке это Витязь тигровой шкуры, который создал Саркис Тамкаберци, армянский князь. И вот сейчас мне задают вопрос, вот если грузины так любят вот Витязь тигровой шкуры, ну нет сомнения в том, что армяне тоже любят, понимаете, свой перевод. А его переводил, значит, опять-таки с персидского на армянский язык Саркис Тавагвели, Саркис Тамкаберци. Он тоже нам дорог, правда? Правда, передали сейчас грузинам, находится в Тбилиси. Но это, достояние нашего народа, это же тоже культура армянская, переводил на армянский язык, с нашим армянским языком. Ихо арабец Ростеван, Мепер, Худисаган, Хвиани, Магали, Ухли, Дабали, Лашкан, Бравали, Хвиани. Какие красивые слова, правда? Это по-грузински звучит. Это очень прекрасные слова. Ну, такие же слова там по-армянски есть. А мы сейчас лишены этого. Сурен აევაზიანს ქართველებისათვის ვეფხისტყაოსნის გარდა სხვა ბევრი რამე წინანება. მისი აზრით სვეტი ცხოვლის ამგები, მესიის მახვილად წოდებული ქართველი მეფე გიორგი I უცხოელი ყოფილა. У этого Георгия I в 1001 году оказался отец армянин, это Гурген Багратуни, отец, значит, а мать абхазка. Вот он и является Георгием I Багратуни, или на французский лад Багратион. Понимаете, тут картоля нет, дорогой мой. გზა თანამედროვე სომხეთის ჩრდილო-დასავლეთით მიემართება. ჩვენი ექსპედიცია პირველია, რომელმაც დავითის დროინდელი საქართველოს უკიდურესი სამხრეთი საზღვარი უნდა გადაიღოს. უწოდა მაგას მეფობაი, მამული და ახლად მოგებული 8 წლითა ჩემითა და თქვენითა. ნიკოპსიდგან და რუბანდისა საზღვრამდე და ოვსეთიდან არეგაწამდე. დავით აღმაშენებლის ანდერძში მოხსენიებული არაგაწი ამჟამად შირაქის მოსაზღვრე არაგაწონის რაიონში მდებარეობს.
ულამაზესი მთა შორიდანვე მოსჩანს. მას 4 მწვერვალი აქვს, რომელთაგან ყველაზე მაღალი ზღვის დონიდან 4090 მეტრს აღწევს. დღევანდელ სომხეთში არაგაწი ყველაზე მაღალი მთა. მას არარატის დასაც ეძახიან. ცის ფონზე გაშლილი ბუმბერაზი არაგაწი ქართველთა ძლიერების ნიშანსვეტად შემორჩა. დავით აღმაშენებლის დროს ხომ სწორედ მის კალთებთან მთავრდებოდა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი. კოლონზე დაყრდნობილი დიდი როტონდა. მსგავსი მასშტაბისა და სილამაზის სამრეკლო სომხეთში ერთადერთია. იგი სწორედ იმ დროს აიგო, როცა ამ მხარეს ქართველი მეფეები განაგებდნენ. მეხუთე საუკუნეში დაარსებული ჰოვანავანქი რამდენიმეჯერ განახლდა. დღევანდელი სახე კი მან თამარისა და მისი მემკვიდრეების მმართველობის პერიოდში მიიღო. აქ ყოველ დეტალსა თუ ჩუქურთმაში რენესანსის ხანის გამოძახილი მოსჩანს. ტაძარი მოწითალო ფერის ქვითაა ნაგები და მდინარე კასახის ხეობის ერთ-ერთ კლდოვან პლატოზე დგას. თუ გარე კედლების გაფორმება აქ მკაცრია და ზედაპირული, შიდა მორთულობა მდიდრულია და უხვი. მთავარი ტაძრის შესასვლელს მაცხოვრისა და ბრძენი დედების ბარელიეფი ამშვენებს. სურბ კარაპეტის სახელობის მთავარი ტაძარი ბნელია და მისტიური. თუმცა დაკვირვებული თვალი მზის შუქით განათებული ერთ-ერთი კედლის სომხურ წარწერაში შემდეგ სიტყვებს ამოიკითხავს. ჩვენი პატრონის დედოფალ თამარის ხელმწიფობის დროს წელს აღმოსავლეთ სომხეთი სპარსეთიდან რუსეთის შემადგენლობაში გადავიდა. მალე სომხურმა ბურჟუაზიამ მთელს ამიერკავკასიაში ფრთა ფართოდ გაშალა. ქვეყანაში ნანატრი მშვიდობა დადგა. გამოცოცხლდა საგანმანათლებლო მოღვაწეობაც. მე-19 საუკუნეს სომხური მატენადარანის აღორძინების ხანად ითვლება. მატენადარანი ქართულად წიგნსაცავს ნიშნავს და პირველად მას საფუძველი ეჩმიაძინის ტაძარში ჩაეყარა. ყოველი სომეხისათვის უწმინდესი ადგილი ხელნაწერთა ინსტიტუტი, იგივე მატენადარანი ამჟამად ერევანში, ქვეყნის მთავარ პროსპექტზე მდებარეობს. უნიკალური ნაგებობა, რომელიც სანახევროდ კლდეშია შეჭრილი, 1959 წელს აშენდა. აქ თავი 16,000-ზე მეტმა ხელნაწერმა მოიყარა. მატენადარანში ქართული საგანძურიცაა დაცული. სულ 167 ხელნაწერი. აქედან მთლიანი 34-ია. საკმაოდ ძვირფასი ფრაგმენტი კი 56. Обычно армянские рукописи имеют защитные листы. Это еще в средние века было принято. Когда писалась новая рукопись, то между переплетом и самой рукописью вставлялись защитные листы, в основном пергаменные. И вот среди армянских рукописей довольно много защитных листов на грузинском языке, в основном написанные на